Malerustavi, Tbilisi tanımadırve avto banista ukavşirdeba mşenebloba dges sakartvelos prezidentma gaxna prezidentes ganzxadavit mşenebloba zirkadi natili dasuldeba momovelts proktis dasulebis shemdeki khalakebs shoris manzilis daparva 7 tsutchi ikneba shesadzlebeli. Avtobani Bakudan Tbilisisken mimol gzas sheuertsdeba prezidentes ganzxadavit akhali mashtaburi proekti infrastrukturis ganvitarebas da khalkhis dasakmeba sheutsqobs khals. Mşenebloba ki 2000 adamen dasakmneba. İstoriyolu dreya gadaçarbebis garaşe es didi traditsiebis saxelovani kalaki tavisi didi istoriit rogorc industriis deda kalaki aseve sakartvelosi pirvelat daukavshirdeba tanamedrove avtobanit sakartvelos deda kalaks gza ძირითადად დასრულდება ძირითადი ნაწილის მისი მშენებლობა უკვე მომავალ წელს და სავალი მანძილი საბოლოო ჯამში როცა ის დასრულდება რუსთავის გასასვლელიდან თბილისის ცენტრამდე იქნება 7 წუთი ეს არის მართლაც ისტორიული მოვლენა რუსთავისთვისაც თბილისისთვისაც იმის გათვალისწინებით რომ შემდეგ ეს გზა უკვე ავტობანი გაგრძელდება საზღვრამდე შეუერთება ამ ავტობას რომელიც ბაქოდან მოდის თბილისისკენ ეს მოგცებს საშუალებას ის პროცესები რომელიც დაიწყო რუსთავში ინდუსტრიული სავაჭრო ლოგისტიკური ინფრასტრუქტურის განვითარებით ხალხის დასაქმების სამჯერ დაჩქარებული ტემპით წავიდეს ამ გზის აშენების პარალელურად და ამ გზის აშენების შედეგად. ეს გზა არა მხოლოდ თქვენ გასაქმებთ, ჩემო მეგობრებო. ეს გზა ასაქმებს აქ დასახლებულ დასაქმებულ სპეციალისტებს, არამედ ეს გზა დაასაქმებს 100-ჯერ და 1000-ჯერ მეტ რუსთაველებს, თბილისელებს, იმიტომ რომ ხდება სინერგია, ურთიერთ შეწყვის ეფექტი ამ ორი განსხვავებული, განსაკუთრებული ქალაქის და ხდება ახალი სრულიად უნიკალური შესაძლებლობების არ ნახული აქამდე შესაძლებლობების გაჩენა თითოეულ ჩვენგანისთვის. მე ვამაყობ, რომ არ ამ გზის დასაწყისის სათავეში, მე ვამაყობ, რომ მისი ძირითადი ნაწილი დამთავრდება ჩემი საპრეზიდენტო მეორე ვადის ამოწურვამდე. მაგრამ რა თქმა უნდა, ჩვენ ვაპირებთ, რომ გავაგრძელოთ სხვა აღშენებლობის პროცესები. ეს არ უკავშირდება მხოლოდ ვადებს, არავადებს, ჩვენ ვაპირებთ, რომ საქართველო ვაშენოთ შემდეგ მრავალი წლის განმავლობაში. და ეს არის ამ აღშენებლობის ამ დღეს მე პირადად ძალიან დიდი ხანია ველოდი და დღეს ვარ ძალიან ბედნიერი. ამიტომ მინდა მოგილოცოთ, მიულოცო რუსთავის ხელმძღვანელობას, მიულოცო რამაზ ნიკოლაევიჩს და მის სამინისტროს, მიულოცო თითოეულ რუსთაველს ამ აღშენებლობის დასაწყისი. ეხლა უნდა არ გუგუნდეს ტელეტექნიკა და ჩვენ უნდა დროზე ჩქარა ეფექტურად გავიყვანოთ ეს გზა ძალიან მაღალი ხარისხის. აი ამ გზაზე ორი წლის განმავლობაში და სწორედ საკონტრაქტო ვადა არის მშენებლობის ორი წელი 2000 ადამიანი იმუშავებს ესეთ შემთხვევაში 2000 სტაბილური სამუშაო ადგილი შეიქმნება თუმცა ყველა აღსანიშნავია რომ ეს არის რთული კონსტრუქციული ნაგებობა ესე იგი კვალიფიკაცია თანამშრომლების მაღალი იქნება და შესაბამისად ადამიანებს შეძლებათ გაიზარდონ თავის კვალიფიკაცია ვინც იმუშავებს მათთან ერთად ჩვენ დავსაქმდები ძალიან მალე და მევალება გზის გასწორება მე ვარ გრეიდერის ოპერატორი